ერთ-ერთი და არ ვიტყვი რა თქმა უნდა რომელი სკოლიდან იყო ეს ბავშვი, რომელიც სკოლიდან გამოვიდა, მაგრამ მოსული იყო გასაუბრებაზე და კორიდორში რო ჩაიარა, გაკვეთილებზე რო შეიხედა, შოკში იყო, რომ მოიცო, ესე ჯდომაო თქვენთან შეიძლებაო, ესე იგი, საიდანაც გადმოვიდა, იქ აუცილებლად გამართული, რაღაც ესე უნდა მჯდარიყო და აუცილებლად გარკვეული ტიპის ფორმა და ასე შემდეგ. აი, ერთ-ერთი განმასხვავებელი ჩვენთან ასევე რაც არის ის, რომ ჩვენ არც არასოდეს არ გვქონია ფორმა და არც გვექნება, იმიტომ რომ ვთვლით, რომ ჩაცმულობაც თავის გამოხატულებაა რა, დილით ბავში რო ადგება, როგორ ჩაიცმევს, როგორ გადაწყვიტავს, რო ჩაიცვას და მოვიდეს სკოლაში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ასე რომ ხო, გვეთანხმებიან ის, რომ არის შეიძლება ხანდახან მოგვეჩვენოს ჩვენ თვითონაც კი, რომ ცოტა ზედმეტად ბევრი თავისუფლებაა, თუმცა საბოლოო ჯამში მაგრამ საბოლოო ჯამში ამართლებს.